განცხადება, რომელმაც ჯერ საარჩევნო სისტემის შეცვლის და ახლა არჩევნების ბოიკოტის საკითხის გარშემო გაერთიანებულ ოპოზიციაში იდეოლოგიური უთანხმოება წარმოაჩინა. ნინო ბურჯანაძეს ახლა განმარტებების გაკეთება უწევს იმაზე, თუ რატომ არ შეუერთდა მისი პარტია მაიკ პომპეოს ვიზიტთან დაკავშირებით 23 პოლიტიკური ძალის მიერ გავრცელებულ ერთობლივ მიმართვას, რომელიც სხვა საკითხებთან ერთად პუტინის მწვავე კრიტიკასაც მოიცავს. მიზეზად განცხადების ის ნაწილის სახელდება, სადაც ხელმომწერები საქართველოში ამერიკული სამხედრო ინფრასტრუქტურის განთავსების საჭიროებას მიუთითებენ. ბურჯანაძისგან განსხვავებით, განცხადებაზე ხელმოწერისგან თავი არ შეუკავებია იმ პარტიის ლიდერს, რომელიც წლების წინ ანტიამერიკული განცხადებებით გამოირჩეოდა. უცნობია მიიღო თუ არა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა გზაში დაწეული წერილი, რომელიც მაიკ პომპეოს სახელზე ოპოზიციურმა პოლიტიკურმა პარტიებმა მოამზადეს, თუმცა ცნობილია, რომ თავად განცხადების ტექსტის ირგვლივ ოპოზიცია, რომელიც არჩევნების შედეგებს ერთად აპროტესტებს, ერთსულოვანი არ არის. განცხადებას ხელს 23 ოპოზიციური პოლიტიკური პარტია აწერს, მაგრამ მათ შორის არ არის ნინო ბურჯანაძე. ოპოზიციის გზავნილის ძირითადი შინაარსი არჩევნების შედეგებს ეხება, თუმცა განცხადებაში ოპოზიცია საქართველო-ამერიკის ურთიერთობებზეც საუბრობს და ამ კონტექსტში ნახსენებია ქვეყანაში ამერიკული სამხედრო ინფრასტრუქტურის განთავსების საჭიროება. პუტინის რუსეთი და სხვა ტოტალიტარული რეჟიმები მნიშვნელოვან საფრთხეს უქმნიან რეგიონში მშვიდობას და თავისუფალი სამყაროს უსაფრთხოებას. პოლიტიკური გარღვევისთვის ახლა საჭიროა უსაფრთხოების სფეროში დინამიკის ჩვენება, რაც ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოს ორმხრივი თანამშრომლობის ახალ ეტაპზე გადაყვანას გულისხმობს. როგორიცაა ამერიკული სამხედრო ინფრასტრუქტურის საქართველოში განთავსება და ნატოში გაწევრიანების გზაზე შემდგომ ეტაპზე გადასვლა. მჭირდება ჩემი კოლეგებისაგან და მეგობრებისაგან არგუმენტები, ვთქვათ, როგორ უყურებენ ისინი რუსეთის ბაზების თემას საქართველოში. რას ვაკეთებთ? ანუ ორი დაპირისპირებული ბლოკის ბაზები გვინდა, რომ ერთი ბეწო საქართველოში იყოს? თუ არის რამე არგუმენტი, როგორ გავყავს რუსული ბაზა და მე როგორ შემოყავთ ამერიკული ბაზა? ასე განმარტავს ნინო ბურჯანაძე საკუთარ გადაწყვეტილებას ერთობლივ განცხადებაზე ხელის არ მოწერასთან დაკავშირებით, თუმცა ერთიანი საქართველოს ლიდერს არ უხსენებია ეთანხმება თუ არა წერილის იმ ნაწილს, სადაც პოლიტიკური პარტნიორები პუტინის რუსეთს ტოტალიტარულ რეჟიმად მოიხსენიებენ, როგორც რეგიონში მშვიდობისთვის საფრთხის შემცველს. საკითხის დაზუსტების მიზნით დღეს კითხვები მისი პარტიის წევრს ანზორ ბიწაძეს დაუსვით, თუმცა მან დამატებით განმარტებები აღარ გააკეთა. იყო გარკვეული ასთა სხვადასხვაობა და ამაზე გავაკეთეთ ჩვენ გუშინ კომენტარი. ჩვენ გადავდეთ ამ საკითხის განხილვა. გადავდეთ ჩვენ ამ საკითხის განხილვა. ნინო ბურჯანაძის გადაწყვეტილებაზე არაფერს ამბობენ წერილის თანაავტორი სხვა ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები. ისინი მხოლოდ იმაზე საუბრობენ, რომ ოპოზიციურ ერთობაში სულაც არ არის საჭირო ყველა თემაზე მათი პოზიციები თანხმედრაში იყოს. თქვენ აგიხსნათ, თქვათ ამ განცხადების მომზადებისას, რატომ არ გაუჭირდა თუ არ მოაწერდა ამ დოკუმენტს ხელს? ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო კითხვისთვის თქვენ. მადლობა. რა თქმა უნდა არის საგარეო, არა მარტო საგარეოზე, საშინაო მიმართულებებზე, ეკონომიკაზე, ბევრ სხვა საკითხზე არის განსხვავებული პოზიციები ჩვენ პარტიები. ჩვენ არა ვართ ერთიანი პარტია, უბრალოდ ერთიანი ვართ კონკრეტულ მოთხოვნებში. ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა, როდესაც ნინო ბურჯანაძის საგარეო პოლიტიკური სიმპათიები პოლიტიკურ სპექტრში აზრთა სხვადასხვაობის მიზეზი გამხდარა. ასე იყო გასულ წლებშიც, თუმცა როგორც ჩანს, განცხადების შემდგენ პარტიებს არ ახსოვდათ ან არ გაიხსენეს ნინო ბურჯანაძის ინტერვიუ დოიჩე ველესთან, რომელიც 2017 წელსაა ჩაწერილი და სადაც ერთიანი საქართველოს ლიდერი პირდაპირ ამბობს, რომ საქართველოს პუტინის მსგავსი პრეზიდენტი სჭირდებოდა. მე არ ვამბობ, რომ რუსეთი დემოკრატიის სამოთხეა. მე მგონია, რომ რუსეთში დემოკრატიას პრობლემები აქვს, მაგრამ ვერ ვიტყოდი, რომ რუსეთი ავტორიტარული სახელმწიფოა, რადგან ჩემი მოსაზრებით ვხედავ, რომ რუსეთში მაინც არის მედიის თავისუფლება. მე ვერ დაგეთანხმებით. გეტყვით, რომ რუსეთში ყველა არხი კონტროლდება. შეიძლება საზღვარგარეთაც ყველა არხი მეტნაკლებად კონტროლდება. ვფიქრობ, დღეს მსოფლიოში აბსოლუტური დემოკრატია არ არსებობს. ჩემი აზრით, რუსეთში არჩევნები გაცილებით უკეთ იმართება, ვიდრე საქართველოში. ამას 100%-ით დარწმუნებული გეუბნებით. გვითხარით, რა დამოკიდებულება გაქვთ პუტინის მეოთხე საპრეზიდენტო ვადასთან? ხომ არ გეპარებათ ეჭვი, რომ ის მოიგებს? არა, მე ნამდვილად არ მეპარება ეჭვი პუტინის გამარჯვებაში, რადგან ვთვლი, რომ მას ხალხი ნამდვილად უჭერს მხარს.
მან დაჩოქილი რუსეთი ფეხზე წამოაყენა. შეხედეთ რუსეთსა და შეადარეთ, რა იყო რუსეთში 10-15 წლის წინ და რა ხდება ახლა. მართალი გითხრათ, მე ვისურვებდი, რომ საქართველოსაც ყავდეს ისეთივე პრეზიდენტი, როგორიც რუსეთისთვის პუტინია. ბურჯანაძის უცვლელი საგარეო კურსისგან განსხვავებით, როგორც ჩანს, მარტივაცვლადი აღმოჩნდა პირველი ლეიბორისტის საგარეო სიმპათიები. განსხვავებით ბურჯანაძისგან შალვა ნათელაშვილი პომპეოსთვის გაგზავნილ წერილში ხელმოწერით ადასტურებს, რომ ის საქართველოში ამერიკული სამხედრო ინფრასტრუქტურის განთავსებას ეთანხმება. არადა მედია არქივი ინახავს 2012 წელს მის წინა საარჩევნო შეხვედრას მხარდამჭერებთან, სადაც ის ერთის მხრივ ამაყობს და საკუთარი პარტიის დამსახურებად მიიჩნევს ქვეყნიდან ამერიკული კომპანიის AES თელასის გაძევებას. მეორეს მხრივ კი ამომრჩევლებს პირდება ნატოზე უარის თქმასა და რუსეთთან ურთიერთობების აღდგენას. Თქვენი სისხლი და ხორცი ლეიბორისტული პარტია ებრძოდა ამერიკელ იმპერიალისტებს, ებრძოდა ნატოს. თქვენი პარტია დენის ტარიფებს აიაფებდა და გახსოვთ, თქვენ 3 წელი 7 თეთრს რო იხდიდი დენში. ის ხო ჩვენ გავაკეთეთ საკონსტიტუციაში და ამერიკული კომპანია გავაგდეთ და ამერიკა ამიტომ გადავიკიდეთ. სრულიად საქართველოს პირდებით რეჟიმის შეცვლას, სააკაშვილის გადაყენებას, ნატოზე უარის თქმას, რუსეთთან ურთიერთობების აღდგენას, აფხაზეთის და სამაჩაბლოს დაბრუნებას. ამ განცხადებიდან 8 წელი გავიდა და დღეს ლეიბორისტული პარტია ამერიკული სამხედრო ინფრასტრუქტურის საქართველოში განთავსებაზე საკუთარ პოზიციას არა მხოლოდ განცხადებაზე ხელმოწერით, არამედ აქცია პერფორმანსებითაც ითხოვს. მაგალითად, 17 ნოემბერს სწორედ ამ შინაარსის მოთხოვნით დახვდნენ ლეიბორისტული პარტიის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები საქართველოში ჩამოსულ მაიკ პომპეოს. ღია წერილით, რომელიც დატანილი გვაქვს ტრანსპარენტებზე, გავაგებინოთ ჩვენი მოთხოვნა და მიმართვა. მოთხოვნა პირველ რიგში გახლავთ ის, რომ საქართველოში აუცილებლად უნდა გაიხსნას ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზები. ქართულ ოცნებაში არ უკვირთ არც ჩალვა ნათელაშვილის პოზიციების ცვლილება საგარეო კურსთან მიმართებაში და არც ნინო ბურჯანაძის გადაწყვეტილება ხელი არ მოეწერა საერთო ოპოზიციური გზავნილისთვის. მმართველ გუნდში ამბობენ, რომ საინტერესოა როგორ ახერხებენ ერთი მაგიდის ირგვლივ შეკრებას პრორუსული ძალები და ის პარტიები, ვინც საკუთარ პოლიტიკურ კურსს პროდასავლურს უწოდებს. ეგრეთ წოდებული პროდასავლური და ღიად პრორუსული პარტიები შედან ერთად. როგორ შეიძლება აქ არ ქონდეს შენ ღირებულებითი შეუთავსებლობა, ხო? ეს ყველაფერი მეტყველებს კიდევ ერთხელ იმასე, რომ არა მარტო ღიად პრორუსული პარტიები არიან პრორუსულები, არამედ ის პოლიტიკური პარტიებიც, რომლებიც თავის თავს უწოდებენ პროდასავლურ პარტიებს. ბურჯანაძის ეს გადაწყვეტილება ნამდვილად არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ ვიცით ჩვენ ის რა პოლიტიკურ პლატფორმას წარმოადგენს, მისი ვიზიტებიც გვახსოვს მოსკოვში და ის არ მალავს, რომ მისი პარტია არის, ასე ვთქვათ, პრორუსული პარტია, შესაბამისად ეს მისი განცხადებაც არ არის გასაკვირი. მიუხედავად იმისა, რომ როგორც ჩანს რიგ საკითხებზე ოპოზიცია ისევ ვერ თანხმდება, ისინი მაინც ხაზს უსვამენ, რომ საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით მათი პოზიციები და მოთხოვნები კვლავ თანხვედრაშია.